Ακλονός, Ζένοντα Άσουλνο, Τάνοντα Τσμάνο, Γεωργιάννο, Χριστιανσκα, Τσουέντανερς Αμέρτη. Ჩვენი არსებობა, ჩვენი ყოფა, ვიდან დასაბამისა, ადასტურებს, რომ ჩვენთან არს ღმერთი, რომ ჩვენთან მარადის იქნება ღმერთი. ამ რწმენით, ამ შეგნებით ვძლიეთ, უთვალავ დრებს, ბნელეთის ძალებს, ბნელეთის იმპერიებს და ბნელეთის იმპერიათა შორის უდიდეს და უპოვატესაც დავარცხებ! Rame tu ჩვენთან არს, წმინდა გიორგი! Rame tu ჩვენთან არს, წმინდა სისხლი ჩვენი მოწამეებისა, რომელიც დაიღვარა საქართველოსთვის, დაიღვარა ქრისტესთვის, კვლავაც დაიღვარა 9 აპრილს, დიახ მოწამეთა სისხლი, რომელიც შეუერთდა იმ წმინდა მოწამეთა სისხლს, ასიათასთა და მრავალთა ბევრთა მოწამეთა სისხლს, და ეს მოწამეთა სისხლი გვიხსნის ჩვენ, მეგობრებო. ეს არის ჩვენი ერის გზა, სხვა გზა ჩვენს ერს არ გააჩნია. ჩვენი გზა არის მოწამეობრივი გზა, გზა ქრისტესი, გზა ეკლის გვირგვინისა, ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომისა. ძმებო, მართალია, იმპერიის გულგოროზობა ჯერაც ართმობს პოზიციებს, ანცხელს შხამს ჩვენ წინააღმდეგ, სურს ჩაახშოს ჩვენი სამართლიანი ბრძოლა, ჩვენი სამართლიანი ხმა, მაგრამ მე შეგახსენებ წარსულს, როდესაც კბილებამდე შეიარაღებულ რომის იმპერიას უპირისპირდებოდნენ უიარაღო, ერთი შეხედვით სუსტი, მაგრამ მართალი ქრისტიანები, და ეს იმპერია დაილეწა და დაიმსხვრა, როგორც თიხის ფეხებიანი კერპი, ხოლო ქრისტიანობა ღიეს უგუნისამდე. ასევე ღიეს საქართველო უგუნისამდე. რამე თუ მართალია ჩვენი გზა, მართალია ჩვენი გულისხმა, ჩვენი მისწრაფება, და ეს იმპერიაც უთუოდ დამარცხდება ჩვენთან ბრძოლაში. წმინდა გიორგის ხატზე, ქართულ ხატებზე დრაკონის ადგილას გამოხატულია რომის იმპერიის სიმბოლო დიოკლეტიანე, რომელსაც წმინდა გიორგი გმირავს სიმართლის და ვაჟკაცობის შუბით, ასევე განგმირავს საქართველო დრაკონის ახალ იმპერიას. გაუმარჯოს დამოუკიდებელ თავისუფალ ქრისტიანულ უძლიერეს საქართველოს!